გულის ღიუაკი, რომელზე თითის დაჭერითაც შეგიძლია სიყვარულის ბგერებს უსმინო. 15 ქვეყნიდან 300-მდე არტისტის სასიყვარულო გზავნილი მსოფლიოსთვის დღეიდან არტარია გალერეაშია თავმოყრილი. Პროექტი Love Song 4 ბელგიური სახელოვნებო ორგანიზაციის ინიციატივით 2 წლის წინ შეიქმნა. მას მერე ავტორები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აგზავნიან გულის ფორმის ხმის ჩამწერ მოწყობილობებს და ხელოვანებს სიყვარულზე 30 წამიანი სიმღერის ჩაწერას თხოვენ. Შემდეგ გულის ღილაკები უკან ბრუნდება და სხვებთან ერთად მოგზაურობას იწყებს. Პროექტის პრეზენტაცია პირველად 2014 წელს ანტვერპენის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მოეწყო. ყველა მისის რა არის სიყვარულის სიმღერა და ის ყველგანაა. ეს არის მარტივი იდეა, რომ სთხოვა ხელოვანებს მთელ მსოფლიოში გააკეთონ სიმღერა სიყვარულზე. ყველა არმღერის ზოგიერთი სიმღერა პოეზიაა, ზოგიერთი უბრალოდ ბგერებია, ყველაფერი შეიძლება იყოს. ყველაზე სასიხარულო ისაა, რომ ყველა ადამიანი, ვისაც ამას ვთხოვთ, მონაწილეობს ჩვენს პროექტში. ჩვენ არ ვიცით ამას რამდენი ხანი გავაგრძელებთ. საფინალო მიზანი არ გვაქვს. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს ცარიელი გულები, რომლებიც სიყვარულის სიმღერებით უნდა შევაფსოთ. ცარიელი ადგილის შესავსებად 30-მდე გულის ღილაკი საქართველოში 2 წლის წინ ჩამოვიდა. ხელოვნების სხვადასხვა სფეროში მოღვაწე არტისტებმა მათზე გზავნილი ჩაწერეს და საკუთარი ფრაზა სიყვარულზე ისევ სამოგზაუროდ გაუშვეს. საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ მუდმივი პრობლემა არის რა, სიყვარულის ნაკლებობა და მუდმივი ადამიანის მისწრაფება სიყვარულისადმი. ყოველთვის გვაკლია და ყოველთვის გვეძებს. და რა თქმა უნდა, ზოგადად ხელოვნებაშიც ყოველთვის ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ისთვისაც იქმნება ხელოვნება. ამიტომაც ფიქრობ, ძალიან საინტერესო პროექტია. მნიშვნელოვანია, რომ ქართველმა არტისტებმა მიიღონ მონაწილეობა. ეს პროექტი გაგრძელდება საქართველოდან სხვა ქვეყნებში, არა მარტო ევროპაში მოგზაურებს და რაც უფრო მეტი და განხელოვნების განსხვავებული სფეროდან იქნებიან ქართველი არტისტები წარმოდგენილი, ვფიქრობ, მით უფრო მნიშვნელოვანია. თითოეული გული, რომელიც ავტორის 30 წამიან ფრაზას იტევს, ერთადერთი ეგზემპლარია და მისი სხვა ფორმით ან მიზნით გავრცელება და გამოყენება შეუძლებელია. პროექტი Love Song არტარია გალერეაში 1 ნოემბრამდე დარჩება და მომავალ მოგზაურობამდე, მხოლოდ ღილაკზე თითის დაჭერით შეგიძლიათ ქართველი და უცხოელი ხელოვანების გულს მოუსმინოთ.